ალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით დღევანდელ გადაცემაში, სადაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე ყველაზე ხმაურიან მოვლენებზე საქართველოში. დღეს ოჯახს ახალი წევრი შეემატა, რადგან ისევ მომიგდეს კარებთან, როგორც მიგდებენ ხოლმე, უკვე მეოთხე კატაა, რომელსაც უზრდი. და საერთოდ არ მიკვირს თამაზ ელიზბარაშვილი, რატომ აგინებს ყველას და ყველაფერს დედის ტაკს, იმიტომ რომ მეც ცოტა მაკლია თამაზ ელიზბარაშვილამდე. ანუ ყველაფერს ხო თავის საზღვარი აქვს უკაცრავად. მესამე წელია აი თითო კატას მიგდებენ. ანუ ეს ის ხო არ არის რომ ერთი თვე გაზარდო და მერე გაუშვა, ხო? ეს არის 10-15 წლიანი პასუხისმგებლობის აკიდება. რომ აი ეს მე არ მინდა ეს პასუხისმგებლობა. შენ 15 წელი გაზარდე. მეგობრებო, ანუ დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ერთ-ერთი მეზობელია, რომელმაც იცის, რომ რა ვიცი, კეთილი გული მაქვს და თვეში 3 ლარი არ მიჭირს და კატას როგორღაც გავზრდი, მაგრამ მე რა მაინტერესებს თვითონ როგორ ვერ შეაგროვა 3 წლის მანძილზე 60 ლარი, რომ თავისი კატა დაასტერილუროს. და აი ესე აღარ გადაყაროს ქუჩაში კატები. ანუ აი მესამე წელია იგივენაირ კატას მიგდებს. აი ავთოც ამას გავს. მეორე კატაც ამას გავდა. მეორე გავაჩუქე, გავზარდე, გამოვაჯამრთელე და მეზობელს ვაჩუქე, ისინი ზრდიან ნორმალურად. ეს მესამეა ეხა. ძაღლებზე რო არაფერი ვთქვათ. ანუ ამას ეხა ჭიის წამალი უნდა დავალევინო. გამოვაჯამრთელო და რა ვიცი, გავზარდოთ 15 წელი. არა, ანუ ღადაობა რა არის? მესამე წელია მიგდებენ კატებს. თან სამივე ამას გავს. ერთხელ ძაღლი მომიგდეს, შავი იყო, ნუ ის ამ კატის შვილი არ იქნებოდა, უბრალოდ ძმა თუ და, მაგრამ აი მესამე წელია ესეთი გარეგნობის კატებს მიგდებენ. ანუ ჩემო მეზობელო, რომელიც მიგდებს, შენი დედა ყან 3 წლის მანძილზე, ბიჭო, 60 ლარი როგორ ვერ იშოვე, რომ გაუკეთო სტერილიზაცია შენ კატას. რომ მე აღარ მიყარო ეს, რომ მიშა გაზრდის. მიშა გაზრდის. ჯერთი, აი, რომ მიგდებ ხოლმე, ყველა ესეთი ნაფურთხები და ნაომარი როგორ არის, შეხედე, თათებზე შეხედეთ. აუ, თათებზე რაღაც საღებავები უსვია წითელი, თვალები წირპლიანი, პირი მოთხრილი, რაღაცა მშიერი, აქ რაღაც დაზიანება აქვს კატას, რწყილები, ტილები. აი, აუცილებელია, ანუ მანქანით რომ ჩასვამ, რომ აბა, საყვარელო, ეხლა ცოლს რო აკოცებ, რომ ნათელა, წავედი მე, მიშას მიუგდო ეს კატა და აი გზაში უნდა აფურთხო და ცემო და ურტყა და ენდროში ჩააწო ფეხები. აი, წითელი ფეხები რატო აქვს კატას? არ შეგიძლია რომ მოხვიდე ადამიანურად და მითხრა რომ მიშა უკიდურესი ლევარ 3 წლის მანძილზე 60 ლარი ვერ შევაგროვე და აი ეს კატა გამიზარდე რა ან 60 ლარი მომეცი რომ შემდეგ წელს აღარ მოგიგდო კატა. არა, არ შეგიძლია იმენა. შენი დედა ვინც მიგდებს 3 წელია კატებს. ანუ სამივე კატას იგივე შეფერილობა როგორ აქვს და სამივე კატა ჩემ კარებთან როგორ ჩნდება და სამივე კატა იმენა ნაფურთხები და ნაგინები. ანუ რას უშვები კატებს გზაში, ეგ მაინტერესებს, ეგ მიპასუხე რა. აი კატები რომ მოყავს, ხო? აი ბავშვებს ეუბნები რომ აბა შვილებო, ეს კატა უნდა წავიყვანო და მიუგდო მიშასა. იძახი, ხო? მოყავს კატა. აი გზაში რას უშვები, ბიჭო? კატას წითელი რატო აქვს ფეხები? აი საიდან წითელ კრასკაში დადის თუ რა შვება? არა, შემდეგ წელს კიდევ ველოდები ესეთ კატას. ჯიგარი ხარ ძმა. აი ეს არის ჩემთვის ქართველობა სხვათა შორის და ეს არის ჩემთვის სრული საქართველო, რომ აი არ ვკოდავთ კატებს. აი, იმიტომ რომ ეხლა შენ რო ძმა ვინმე დაგკოდოს შენი სურვილის გარეშე მოგეწონება, ჰა? ხო, ანუ არ ვკოდავთ 60 ლარს ვერ ვაგროვებთ, რომ კატა მიცხოვროს 15 წელი ჯანმრთელად, ბედნიერად. არაფერი გააჩინოს, თავისი ცხოვრებით იცხოვროს და როცა მოკვდება, მოკვდეს. არა, უნდა გამრავლდეს. უნდა გამრავლდეს იმე შვილები და ყველა მიშას. მიშა გაზრდის.
და აი ნახე რასაც ყალია ნახე და ამას რა უყო ხა ჩემთვის ვზივარ i1-ზე ჩაულებროთ რა ვიცი მე მუსიკებს უსმენ თუ რა ვიცი რაღაცას ვაკეთებ ტელეფონში და უცებ მეუ და მე იმენა ყური გაწორთნილი მაქვს იმიტომ რომ ვიცი რომ ყოველ ჯერზე კატებს მიგდებენ და ეგრევე გავიგე ხმა გავედი კარებთან და ეს კატა დგას და добрый вечер დღეიდან შეუნდა გამზარდო 15 წელი მეთქი რავი მოდი რა გიყო არა ანუ აი ესეთი საზიზღარი ადამიანები ბიჭო ან ღმერთის მართლა არ გწამ და დარწმუნებული ვარ რომ ეგ ხალხი ვინც მიგდებს კატებს და აი ესე ვინც ესე ქუჩაში ისვრის კატებს რომ მიშა მიხედავს აი ეგ ხალხი მე მემაგინებს კომენტარებში რომ ესეთ თემებზე გადაობა როგორ შეიძლება ესეთ თემებზე გადაობა ბიჭო რა საკეთებ თქვენ დედანულებო 60 ლარი შეაგროვეთ ეს დედავი და გაუკეთეთ თქვენ კატებს სტერილიზაცია თქვენი ვინც მიგდებთ მე მესამე წელია კატას კატების სპონსორია Full Energy მადლობა Full Energy-ს რომ სვამ და კატებს ვიფარებ სულ რაღაც 15 წლიანი პასუხისმგებლობაა მეტი კი არა Full Energy 15 წლიან პასუხისმგებლობას ვერ აგაღებინებ თავზე მაგრამ ერთი 30 წუთი გიჟივით იქნებით ეზოში თეთრი მტრედები შემომეჩვინენ 2 ცალი და აი რავი იმენა მეთქი რაღაცა ნიშანია ღმერთისგან ნახეთ რა ლამაზი 2 თეთრი მტრედია ხალხო ანუ შეხედეთ რაღაცის ნიშანია რომ ჩემ ეზოში ანუ ამხელა ცა არის ამხელა სამყარო არსებობს ამხელა სივრცე აქვს და ჩემ ეზოში დასახლდა 2 თეთრი მტრედი ფოტოებს უღებ ვიდეოებს უღებ და ჩემი კატა მივარდა მოგუდა ერთი მტრედი მოკლა მეთქი რას აკეთებ ხო და მაგკატამ ავთომ არც იცის ეს რო გვყავს ეხლა და არც იცის რომ ამას კარგ საჭმელებს ვაჭმევ თორე იმაც ხრეშებს და რაღაცებს ვაჭმევ ის ტრედებს გუდავს და ამას საჭმელს ვაჭმევ ნორმალურს ავთომ დაინახოს ეს მეც მომგუდავს ღამით ნუ მოკლედ ხომ ტრედები ხალხო ვისაც გეზიზღება სხვა შორის ვისაც გაგიხარდა ტრედების მოგუდვა ჩვენი არხის მეგობარი ასევე გუდავს მტრედებს ხოცავს გარეულ მტრედებს გარეულ მწყერებს ნუ შინაური მწყერი როგორია არ ვიცი მაგრამ ჩვენ არხს მოკლედ ეხმარება განვითარებაში ეს ადამიანი ასე რომ გადადით და subscribe-ეთ და სხვა შორის 5000 გამომწერზე ადამიანი ათამაშებს იარაღს დიახ მეგობრებო ესეთი გამომწერები ყავს ჩვენ რომლებიც იარაღს ათამაშებენ აბა რა ვისრათ უნდა ეს მაუსი და აიფონი და რა ვიცი პლანშეტი და ასე შემდეგ იარაღი რომ შეგიძლიათ დახოცოთ მტრედები ციყვები მაჩვები გვატემალელები ინდოელები პაკისტანელები ნებისმიერი რამის დახოცვა შეგიძლიათ მოკლედ მე რა თქმა უნდა არავის არაფერს მოუწოდებ მაგრამ მართლა ათამაშებს ეს ადამიანი 5000 გამომწერზე იარაღს ასე რომ გადადით გამოიწერეთ არხი თუ არ მოგწოთ ნადირობა მაინც გამოიწერეთ რადგან ჩვენ არხს ეხმარება ეს ადამიანი განვითარებაში ანუ შემდეგზე ბარემ რო დაორსულდება შენი კატა ორსულად ხო არ მომიგდებ აი ესე რომ მიშა მოკლედ გააჩენს ეს კნუტებს და რო გააჩენს მე გამოუშვა ჩემთან რა და 8 კნუტი შენ გაზარდე გადავიდეთ მოკლედ დღევანდელ თემაზე რომელიც გახლავთ გუშინდელი დაპირისპირება კოცებსა და არა ნაცებს შორის იმიტომ რომ ნაცებს რო ეძახი მე მეუბნებიან ნაცები არ ვართ ძმაო ჩვენ ოპოზიცია ვართ ლიბერალები ვართ ოკეი კოცებსა და ვიღაცებს შორის მოკლედ
გასაკეთებთ. ოკეი, ეს ერთი ვიდეო, სადაც ვნახეთ, რომ ვიღაცებს ურტყამენ, ვიღაცებს ურტყამენ. ანუ ამდენად მრავლის მთქმელი ენა გვაქვს და ადამიანმა ერთი 8-ჯერ გაიმეორა ერთი და იგივე გინება შენი ოღონდ შეგახსენებთ მეგობრებო რომ ეს გინებები ისმის ჩვენი მშვიდობიანი პროტესტანტებისგან და არა იმ მხრიდან. არა, ნუ ეჭვი არ მეპარება რომ ეხა იქიდანაც იგინებოდნენ, მაგრამ რაღაცის გამო ხო დაიწყო ჩხუბი, ხო? და ანუ მე მაინტერესებს რის გამო დაიწყო, იმიტომ რომ ეგ არსად არ არის ნაჩვენები. ნუ ეხა მე ვეცნობი ხოლმე ოპოზიციურ მედიას. იმიტომ რომ ნუ ეხა იმედს არ ვეცნობი, კაცო, იმედზე მართლა ყველაფერი კარგად გვაქვს და ყველა ბედნიერია და რა ვიცი. საქართველოს 80 მილიონზეა მოსახლეობით და პენსია 2000 ლარი და ამ შემდეგ. ნუ ეგ მართლა სისულელია, ასე რომ ოპოზიციურ მედიას უყურებ ხოლმე, მაგრამ ნუ კრიტიკულად რა და ანუ ხა ამ ვიდეოში რაც ჩანს Stop. მოიცა ამ გოგოს უყურეთ. რაის როლა. იო, პატარა ნახევარ ცარიელი ბოთლით ვის რა უნდა უქნა? ანუ მართლა აი რასაკეთებ? და მაგის გამო დაგიჭერენ, ანუ პოლიციაზე თავდასხმა არის ეგ, თუ პოლიციელს მოხვდა ეგ ბოთლი. ესე დებილები ხართ ხალხო, რომ ანუ 9 ლიტრიან ბოთლებს ისვრეთ, ანუ მაგითი ვის რა უნდა დაუშავოთ ჯერ ერთი, ხო? და მერე თუ პოლიციელს მოხვდა, ანუ პოლიციელზე თავდასხმა. ანუ ამდენად გაუნათლებლები და დებილები რა ხართ, რომლებიც ამტკიცებთ, რომ თქვენ ხართ განათლების მომხრეები, თქვენ ხართ მოწინავე ქართველები, რომ ასამო ესენი ბნელები არიან, კაცო და გოგო გამოდის და გოგონა ამერიკა რომ მოგწონს, ამერიკაში რომ ეგრე ბოთლი ესროლო, იცი რომ გესურის პოლიციელი? ოღონდ მართლა გესურის. იმიტომ რომ თავდასხმაა პოლიციელზე და არ შეიძლება ეგეთი რამე. კატაპულტივით ისროს, ტიპა ამოქოქაიმე. აი პისო როგორც მომიგდეს იმე და აი პისო როგორც მომიგდეს, რომ ჩემ კართან ჩამოიარა მანქანა. მიშა გაზრდის. აი ეს როლა ტიპა 9 ლიტრიანი წყლის ბოთლი. და მე ამ გოგოს დაიჭერენ და მე რა მოხდა, მე უბრალოდ ბოთლი ვესროლე რა, გეტკინა, აჰა, გეტკინა. მეგობრებო, რატომ არ ეგუებით, რომ ანუ ყველა მიგატოვათ აბსოლუტურად ვისი იმედიც გქონდათ, ვინც თქვენ გარწმუნებდათ, რომ წამოდით ხალხო, ჩვენ რევოლუციას ვაწყობთ, ხაჭაპურებს დაგერიგებთ, ნიღბებს დაგერიგებთ, ასე შემდეგ. მაგათ ინსტაგრამს აკვირდებით უკაცრავად, ანუ თვითონ რომ პარიზში არიან, თვითონ რომ სტორებს დებენ, რომ პარამ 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 პამ და ასე შემდეგ და თქვენ კიდე მანდ გახართ, ანუ ხალხო, მე ნუ გიკვირდებათ, რომ და რა ვიცი, ხალხი იფიქრებს იმას, რომ თქვენ ფულს გიხდიან, იმიტომ რომ
ვინც იყო ამ იდეის წამომწყები და 200,000 კაცი ვინც გამოიყვანა მთელ TikTok-ზე, მთელ YouTube-ზე, Facebook-ზე, ტელევიზიებში, ყველგან ვინც ტრიალებდნენ ადამიანები, მაგათ დაკტოვეს. ანუ ეგენი წავიდნენ, ხან პარიზში იმოგზაურეს ერთი სრული წლის მანძილზე. უბრალოდ მაგათ Facebook-ს და Instagram-ს გადახედეთ, მეგობრებო. უბრალოდ განიხილეთ, თქვენ ვინც მოგხოდათ რეალურად რომ ეს მთავრობა გადასაგდებია, რევოლუცია და ამ შემდეგ, თქვენ მოგხოდეს და მე თვითონ მოდი იცი რა, მე პარიზში წავალ რა, იქ croissants შევჭამ დილით. იმ TikTok-ები შემოწმებული გაქვთ, ვინც არჩევნების პერიოდში იძახდა რომ თუ ხვალ არჩევნებზე არ წახვალ, მე იუბილეინოეს შევჭამ. მაგათი TikTok-ები ნანახი გაქვთ? ორი თვე რო გავიდა და მეგობრებო, მოგესალმებით ჩემ ახალ სახლში. დღეს დავიწყე ჩემი ახალი სახლის რემონტი, სამსართულიანი ვიყიდე სხვათა შორის, ძალიან კარგი პროექტია, ამ შანსს ხელიდან ვერ გავუშვებ და თქვენ ციხეში გდიხართ, ბიჭო, დებილებივით. და ისინი ზოგი პარიზშია, ზოგი ნავიზი მონაკოში და ასე შემდეგ და იქიდან გიწერენ ვიდეოებს, რომ მიდით მეგობრებო, მიდით გადავაყენოთ ეს მთავრობა, მიდით შეებრძოლეთ პოლიციას. და ერთი 50 კაცი დაჭერილია. ამ 50-დან იასნია მარტო ერთი 3 გაინტერესებთ, რა ვიცი, ანდრო ჭიჭინაძე, ვიღაცა ონისე ცხადაძე და ონისე ცხადაძის ძმა, ხუივოზნეთ. მე მგონი ეგ არც არის დაჭერილი, მაგრამ короче რა, ხოლმე ეგ ხალხი გაინტერესებთ, ხო? სხვების სახელები და გვარები იცით ეხა? არ იცით. მაგრამ ვინც მოგიწოდებდათ, იმათთან არანაირი პრეტენზია არ გაგაჩნიათ. ამდენად დებილები როგორ ხართ, ბიჭო, რომ 200,000 კაცი გამოხვედით, ვერაფერი ქენით და ეხა გონიათ, რომ 40 კაცი მიუვარდებით კალაძეს შტაბთან და 40 კაცი რასიზამთ. კორძი მოვა და კორძი დაუკრავს იმაზე, სინთეზატორზე. და რა კორძი დაშლის ამ კორდონს და კორძი დაანგრევს მაგ კალაძის შტაბს თუ რასიზამთ, ხალხო, რაღაცა რეალიზმში ხომ უნდა ცხოვრობდეთ, 200,000 კაცი რო იყავით შეკრებილი, ბიჭო, და ვერაფერი ვერ ქენით, წოდით ხალხო სახში. როგორ საკეთებთ, თო? არ მინდა პესიმისტურად გამომივიდეს, მაგრამ მართლა რაღაც აკეთებთ. ვერაფერი ქენით, ხო? ნანუკა პარიზში იყო. ყველა TikTok-ერი, ვინც მოგიწოდებდათ, რომ თუ არჩევნებზე კოცებს შემოხაზავ, შენ ხვალ იუბილეინოეს შეჭამ. ყველამ ბინები აიშენა, ყველამ სახლები გაირემონტა, ყველამ მანქანები დაითრიეს. და თქვენ ისე ვაწვევით, რომ ჩვენთან არიან ესენი, ჩვენთან არიან. დებილები ხართ ხალხო? გადახედეთ ხალხო, არ გახსოვთ მაინც ვინ მოგიწოდებდათ ამ ყველაფრისკენ? გადახედეთ მაგათ TikTok-ებს, რა კარგად ცხოვრობენ მაგ ყველაფრის შემდეგ, რაც ეგ ტრენდები შემოაგდეს. მაგრამ არა, თქვენ მაინც ჩვენთან არიან, ჩვენთან, ნანუკა ჟორჯოლიანი ჩვენთანა, ჩვენ მხარს გვიჭერს. საწავიდა ის ფონდი 200,000 რო იყო შეგროვებული. ნანუკა საწავიდა ეგ 200,000. პარიზში და კორეაში. კორეიდან. მეგობრებო, დღეს Samsung-ის შევჭამ. Oh my god, ამ ჭხირების გამოყენება არც ვიცი. აბა, დავაგემოვნოთ. ღმერთო, რაც ხარ, აჭარული ხაჭაპური ნამდვილად ჯობია, მეგობრებო. დალაიქეთ თუ ეთანხმებით. და ამ დროს 50 კაცი ციხეშია. რომლებსაც ნანუკა მოუწოდებდა, რომ მეგობრებო, გამოდით, მე დაგირიგებთ ყველაფერს, აირწინაღებს, ხაჭაპურებს, ლობიანებს, ყველაფერს მე დაგირიგებთ და ტიპები გამოვიდნენ მართლა ციხეში ზიან, ეხა 6 და 10 წელი და ნანუკა იქიდან
აი ეს კორეული სუპი ყოფილა მეგობრებო, ანუ აი ძალიან ცხარი, ანუ არავინ გასინჯოთ, თუ მეგრელი არ ხართ, ჩემ ხუმრობას მიხვდით, ანუ მეგრელებს ცხარე მოსწონთ. და თქვენ კიდე გადიხართ, ბიჭო, თქვენ მართლა რას აკეთებთ, ხახო, რას აკეთებთ? კნოუტი. როცა დებილებს გთავაზობენ, ბიჭო, ანუ ვიღაცა დებილებს გთავაზობენ მერობის კანდიდატებად. ანუ კაი, დებილი შეიძლება ეხა ზედმეტად შეურაცხმყოფელია, როცა ადამიანს არც ვიცნობ და არც ვიცი მასზე რამე, მაგრამ მაგაშია საქმე, რომ ადამიანს არც ვიცნობ, არც ვიცი მასზე რამე და მთელი ოპოზიცია იკვრება და ირაკლი ჯანიბეგაშვილი, ჩვენი მერობის კანდიდატი. და ირაკლი ჯანიბეგაშვილი მოუგებს კალაძეს. რო გეკაიფებიან, ვერ ხვდებით ბიჭო, ვინ ირაკლი ჯანიბე, აი დედას ფიცა ვარ თუ მახსოვდეს გვარი, მაგ ადამიანის. მოიცა ერთ წამ მოუძებნოთ. აი ეს. ირაკლი კუპრაძე. უნდა გამოვგლიჯოთ თბილისი, თქვა კუპრაძემ. ანუ ვინ არის ირაკლი კუპრაძე, მეგობრებო? ანუ ვინ ოპოზიციაც რო გეღადავებათ, ბიჭო და აი რო დაგცინით და იმენა ზემოდან ჩაგცინით, რო მოდი აი ანუ სხედან ტიპები და მოდი რა იქნება იცი მაგარი ღადაობა, აი მოდი ვაფშე ვიღაცა პროსტაზე, აი ირაკლი რავი მე კუპრაძე, აი ვიღაცა ირაკლი კუპრაძე დაუნიშნოთ მერად. ბაზარი არა ძმაო, მოდი დაურეკე ვინმე ირაკლი კუპრაძე ყავს, კი მყავს და ურეკავს. ალო იკა, ბიჭო, მერობაზე არ გინდა გახვიდე. და იქიდან იკა, კი. რა ირაკლი კუპრაძე, ხალხო, ვინ ირაკლი კუპრაძე? ირაკლი კუპრაძეზე მე ხმას მე მოვაგროვებ. ანუ ვინ არის ირაკლი კუპრაძე? პირადი არანაირი შეურაცხყოფა, ანუ შეიძლება ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან კარგი კაცია, ძალიან კარგი მეოჯახია, მაგრამ ვინ არის ირაკლი კუპრაძე, რომ კალაძეს აჯახებთ? და მერე გიკვირთ, ბიჭო, და მერე გამოდიხართ, რომ არჩევნები გაყალბ და ძმაო ირაკლი კუპრაძემ ვერ მოუგო კალაძეს, ესე იგი გაყალბ. რა ირაკლი კუპრაძემ უნდა მოუგოს არჩევნები კალაძეს, ბიჭო? აუ, რა პიზდეცია და ხალხს ამის გჯერათ. ხალხი დადიხართ, ბიჭო, და ხალხი წახვალთ არჩევნებს და ირაკლი კუპრაძეს შემოხაზავთ და მერე სახლში წახვალთ და ინერვიულებთ, რომ აბა ნეტა არ გააყალბონ და ნეტა კალაძემ არ მოიგოს, თუ კალაძემ მოიგო გაყალბო ირაკლი კუპრაძეს. ვიყო თუ მოიგოს ირაკლი კუპრაძემ. ირაკლი კუპრაძემ თუ მოიგო, აი ამ კატას დაუკალავ ძმაო. ვაიმე პატარა. ალზე გესინდეს პატარა, უსაფრთხოდ ხარ. იცოცხლებ 15 წელი. არ ვიცი ხალხო რა, ანუ მე მართლა რეალურად ის ხალხი მეწოდებით, ვინც მართლა გულით მეწოდებით, ვისაც გჯერათ რა ამ ყველაფრის, რომ ახლა ჩვენი ოპოზიცია გამოიყვანს ისეთ კანდიდატს, რომელიც კალაძეს მოუგებს და ამ დროს გამოყავთ, ანუ რა შეუკვეთე და რა ჩამოვიდა, ან შეუკვეთეთ თქვენ რაღაცა არ ვიცი მე ვიღაცა რევოლუციონერი ტიპი, რომელიც იმ 200,000 ადამიანს, რომლებიც გამოსულები იყავით, ყველას გულს აგინთებდათ და ამავდროულად და ამ დროს გამოაგორეს ირაკლი კუპრავა. უკაცრავად, ვინ არის ირაკლი კუპრავა? ირაკლი კუპრავა. ჯემალ ბაღაშვილი. მის მერა რა შუაშია? არ ვიცი. ცირკის მელოდიის ნაცვლად გამახსენდა ჰავა ნაგილა. ეს ამტკიცებს იმას, რომ მე ებრაელებისკენ ვარ, ასე რომ ებრაელებო დააფინანსეთ ჩემი გადაცემა. მეგობრებო, გამაზრდევინეთ ეს კატა. ამ კატას სჭირდება თვეში 25,000 ლარი. ასე რომ 25,000 ლარი ჩამირიცხეთ ამ პირად ნომერზე, გპირდებით, რომ ერთი თეთრიც არ წავა კატისკენ. კატისკენ წავა თვეში 7 ლარი, მეტი კი არ ჭირდება ამას.
და ხო და 6 თვეში დაჭირდება კასტრაცია, ასე რომ 6 თვეში 60 ლარი შემიგროვეთ ეგეც. პოიტარა. ნო, ხო შემიგროვებენ. მიდი შეეხვეწე. თუ არა და TikTok-ში გავალთ ლაივებში და იქ შეგეხვეწებით და ვიმღერებთ იქ. მოკლედ გამოიწერეთ ჩვენი მეგობრის არხი, რომელიც ეხმარება ჩვენ არხს განვითარებაში და 5000 გამომწერზე ათამაშებს იარაღს. პიუ. უღრმესი მადლობა Full Energies და დიდი მადლობა მე კოცნით მიყვარხართ.